ჟოიკო, ნახე სულ შენი კვერცხებია, ნახე რამდენია, ხო? გიხარია, აი ჟოიკო, ნახე. ჟოიკო ახატია. ჟოიკო, ბიჭის, გოგოსი. მოდი ყველა გავხსნათ. გავხსნათ ყველა და ვნახოთ. ჩქარა რეები დევს. ვაიმე, ნახე რამდენი რამეა. აუ, ეს რა კაია, ყველანაირად მოძრაობს. ძალიან საყვარელი რაღაცეები. ვაიმე, ეს მოგეწონება შენ ნახე. თან ტრიალებს, თან ფერები აქვს, ბევრი რა. ეს არის სამაჯური ზოიკოსი. სამაჯური ესე და სამაჯური მაქვს, ხედავ? ნახე რამდენი, აი ბიჭის. ბიჭის რა ხდება აქ? ვაიმე, როგორი საკიდებია. ეს რა არის? უი, ნახე ეს რა კაი რამეა. გავარდა. პატარა დინოზავრი იყო, რომელიც გარბოდა. ხო? აბა ეს ნახოთ. აიმე, არა, ეს ესე ამოგდება არ შეიძლება. ნახე, ეს ხო იცი რა არის? ცის არტყელა, ესე კარგად რო ვითამაშოთ. ეს? შეგეშინდა, ეს არის ფანარი, რატო შეგეშინდა? აი ბუშტი ხო გიყვარს ბუშტი? აჰა, ბუშტი. აბა შემდეგი ვნახოთ. აბა აქ რა ხდება? სახაზავი ზოიკოსი. ზოიკო, ეს რა არის? ეს ესეთი ნიანგი, რომელიც დადის ესეც. აა, საკიდი. ხო, აი საკიდი. ეს არის მოტოციკლეტი. ეს არის მანქანა, რამდენი რამეა. ნახე, აბა კიდე აბა გოგოსი გავხსნა. აქ რა ხდება? საკიდი. აიმე, პონი, პონი. მოგწონს პონი? მოგწონს პონი? კაი, შემდეგი შენ ამოიღე, რა იყო, ჰა? აქედან ამოიღე, აქედან, შიგნიდან, აი. ნახე. აბა რას ამოიღებ? აი, ზოიკოს სახაზავი მეორე, სანიშნი. იმიტომ ამოდის ზოიკოს რაღაცეები, რომ ეს ზოიკოს კვერცხია, ხო? ეს ნახე? აა, სასტვენიც არის. რატო წამარჩვი ახლა ეს რა არის? კაი, შემდეგი. აბა ეს რა არის? აა, ვაიმე, სტიჩი როგორ მიყვარს, სტიჩი, სტიჩი, სტიჩი. ეს ესეც დავიმაგროთ. ხო კაია, ლამაზია ძალიან. აქ ესეთი სათამაშო ჩადევს. აბა შემდეგი. აა, აქ ლურჯი სტიჩია, ლურჯი სტიჩი, ხედავ? აი, რა კაი რაღაცებია. აბა აქ რა ხდება? აა, ესენიც ძალიან უყვართ ბავშვებს. აა, ნახე, აქ სტიჩი სამაგრებია. ხო? კაია თმის. აი, მე ესეც რა საყვარელია. ეს ხო იცით რა არის? ესე გავაკეთებ, აქ დავდებ ცოტა ხანი და აფრინდება. არ შეგეშინდეს, არა, არა, არ შეგეშინდეს, აფრინდა, ხო? მეტი არაფერი არ ქნა, რა იყო. აი, რამდენი რაღაცები ამოვიდა, ძალიან კარგი, ლამაზი, კარგი საკიდები, ძალიან ბევრი საკიდებია სხვათა შორის, ხო? ხო და შენ ერთს დაგიტოვებ და დანარჩენი ბავშვებს დაურიგოთ, ხო? რად გინდა ეხა ამდენი? გავიდეთ და ეზოში ბავშვებს დაურიგოთ, ხო?.